ზოგადად ქვეყანაში ახალი საგანმანათლებლო ფერის გახსნა ალბათ ერის სულიერი ზრდის მოთხოვნილების დასტური. დღეს საქართველოში სრული პასუხისმგებლობით შემიძლია მოგახსენოთ. დღეს არ არის სამსახურის პრობლემა. დღეს არის კადრების პრობლემა. თორე სამსახური უამრავია, HR-ები ეძებენ, მაგრამ არ იციან ადამიანებმა სად უნდათ მუშაობა. ყველას გვირეკავენ და აი სადმე, აი რამე, რაღაცა დირექტორად და რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა გააკეთოს ამის შესახებ არის. და თუ ჩვენ პრიორიტეტების განსაზღვრას შეძლებთ სწორად და ჩვენ მივეხმარებით ახალგაზრდებს, უცხოელი იქნება ეს დამხმარე თუ ქართველი ამას არ აქვს მნიშვნელობა რომ იპოვოს საკუთარი თავი და მის პოტენციალის რეალიზების საშუალებას. მithot რასაკვირველია ამაზე კარგი არ არის. მით უფრო ჩვენ რაღაცა ყოველთვის გვინდა რომ ვიყოთ ჩვენს ნაჭურში და არ გავიხედოთ იქით რა ხდება და ცივილიზაცია ნიშნავს იმას რომ გავიგოთ იქ რა ხდება და შემოვიტანოთ ჩვენი და ჩვენთან არსებული კარგი გავაცნოთ უცხოეთში. ამიტომ ეს ჯადოსნური წრეზე ტრიალი შეიძლება ცუდი წრის გარღვევის საწინააღმდეგო იყოს. ამიტომ რასაკვირველია ის რომ უცხოელები ჩამოვლენ აქ და ჩვენი ბავშვები წავლენ იქ და ნახავენ როგორ სწავლობენ რა მენტალური ცნობიერება აქვთ. მათ თანატოლებს ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. კერა იქნება ჩვენს ქვეყანაში, რომელიც მიეხმარება საქართველოს მომავალს ნაყოფიერი კადრების შევსებით.